ახალი რეგულაცია პლასტიკის ბოთლებში ჩამოსხმულ სასმელსაც შეეხება. საკითხთან დაკავშირებით ბიზნეს სექტორის წარმომადგენლებთან შეხვედრა გაიმართა. პლასტიკის ბოთლების გამოყენების რეგულირების წესის დადგენა რეფორმის ერთ-ერთი ეტაპია. ინიციატივის მიხედვით გარკვეული მიზნობრივი ორგანიზაციებისთვის იგეგმება სასმელის პლასტმასის ბოთლებით შესყიდვის აკრძალვა, რაც მისი მოხმარების შემცირებას ემსახურება. ქვეყანაში მიმდინარეობს უმნიშვნელოვანესი რეფორმები სურსათა შეფხებლობაში პლასტიკის გამოყენებასთან დაკავშირებით. ეს არის ერთ-ერთი ეტაპი. დღეს საუბარი ეხებოდა პლასტმასის ბოთლებს, რომელიც შიც გამოიყენება წყლისთვის და ასევე გამაგრებელი სასმელებისთვის. შევხვდით კერძო სექტორს, იმიტომ ჩვენთვის თავარი ამოცანა არის ერთ-ერთი, რომ ყველა საკითხი, რაც იქნება ჩვენგან ინიციირებული, შევათანხმოთ კერძო სექტორთან. აქ საუბარი ეხება შეზღუდვებს, რომელიც გარკვეულ სექტორებს მოიცავს. ამიტომ მასთან გავიერთეთ კერძო სექტორთან. ჩვენ ვფიქრობთ, რომ საბოლოოდ ჩვენ ამ შეხვედრებს ექნება პოზიტიური შედეგი და გავაკეთებთ მაქსიმალურს, რომ რაც შეიძლება პლასტიკის გამოყენება სურსათთან შემცირდეს. საინტერესო თემა იყო მივესალმებით მწვანე შესყიდვების პოლიტიკის წამოწევას. რა თქმა უნდა, ეს მნიშვნელოვანია, მით უმეტეს, როდესაც საუბარია მინის შეფუთვასთან დაკავშირებით, საუბარია პლასტიკის შეფუთვასთან დაკავშირებით, საუბარია ხელახალ გამოყენებაზე, საუბარია რეციკლირებაზე. გარემოსდაცვითი საკითხები ყველა წარმოებლისთვის მნიშვნელოვანია და მე მგონი არ უნდა იყოს პრობლემა ამ მიმართულებით მუშაობა სახელმწიფოსთან, მთავრობასთან, რომელიც საკმაოდ მომზადებული დახვდა და მადლობა იმისთვის, რომ ელოდება ჩვენგან რეაგირებას და შემდგომი კონსულტაციები აუცილებლად იქნება, როგორც შევთანხმდით.